მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფები ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო და ამავე ტაროს ავტორის აი ეს მეორე ორაკული. ვერაფერ ვერ დავიმახსოვრე ეს ავტორი ამისი, პატრიკ ვალენსა, ეს ახალი ტაროა, ახალი ორაკული. ესე იგი ერთდროულად გამოუშვა ორაკული და ტარო, აი ესე. Ну, აი ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან საინტერესოა ორივე. Да, ჩვენ დღეს გავშლით საჯაროდ ტაროსაც და ორაკულსაც ასე თემაზე. ბედით რა გელოდებათ? რა გელოდებათ? რაც უფრო და რაც უკვე დაწერილია თქვენს ბედის ხაზზე, როგორ ხედავს ტარო, ანუ ორაკული, როგორ ხედავს? ნახოთ აბა, შეხედოთ ერთი. როგორ ხედავთ ჯერ პირველ რიგში თქვენ როგორ ხედავთ ახლა ნახოთ. ეს თქვენი ფიქრებია თუ დარდია თუ პრობლემებია, როგორ ხედავთ? დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი, თუ რა გელოდებათ უახლოეს მომავალში ბედის ხაზზე, ბედით რაც გიწერიათ. ნახოთ, რა არის ეს? რა არის ეს? აქ ამოვიდა, არ დაგემალათ ახლა, რაც ამოვიდა, აქ ის უნდა წავიკითხო. აქ ამოვიდა კოშკი, რომელიც არის მარცხენა მხარეს და ეს იმას ნიშნავს, რომ უკვე მოხდა ეს ამბავი და მიდის წარსულისკენ. შეიძლება უკვე გადასულიც არის წარსულში. მაგრამ ეს კოშკის ამბები, ესე ადვილად ხომ არ გაივლის, ხო? ეს ყველაფერი ემოციებთან არის დაკავშირებული, თავთან არის დაკავშირებული. ნერვულ სისტემასთან არის დაკავშირებული, რაც მოხდა, რაც დამთავრდა. ეს იყო ძალიან ისეთი მტკივნეული დასასრული, ეს იყო ძალიან მტკივნეული მოვლენა, რაც მოხდა თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ მოხდა. ეს იყო ერთგვარი განსაცდელი თქვენთვის, ელდა თუ არ ვიცი რაღაც ესეთი, მაგრამ სამყარომ ეს დაუშვა და მოხდა, ხო? რატომ? რისთვის? იმისათვის, რომ რაღაცა გზა გაიკაფოს, რაღაცა ახალი გზა გამოსცეს თქვენ ცხოვრებაში, ხო? აი ამიტომ მოხდა ეს ყველაფერი. ნახეთ, აქვე ჩანს ზეციური მფარველი ძალები, იმიტომ რომ აი ამის პარალელურად თქვენ სამყარო გაგვირდებათ თან. აბა, აი ამ შემთხვევაში ეს ადამიანი ხომ არ დაიბნევა, ხომ არ დაიკარგება? აბა, ასეთ განსაცდელს რომ მოვურნინ, აბა რას იზავს? როგორ დააღწევს თავს? ნახოთ აბა, შემდეგ აქ ჩანს ზეციური მფარველი ძალები, როგორც გითხარით, რომელიც გზას გაგიკაფავთ. თქვენ უკვე ჩანხართ აქ გაძლიერებული და ნახეთ რა მოდის. ძალა. ძალა, რომელიც არის ნიშანი, რომ აი თქვენ რაღაცნაირად თითქოს შეიარაღებული ხართ უკვე. აი ამ რაღაცა განსაცდელმა თითქოს თქვენ უფრო გამოგრძბეთ, გამოგრძმედათ. გამოგრძმედა, ხო? უფრო განკიცდით, უფრო სიბრძნე მოგემატათ, ხო? რაღაც აი ასეთი. ნახოთ აბა, შევხედოთ ერთი. ისევ ამ კოშკთან დაკავშირებით, როგორ იმუშავებს ეს კოშკი მომავალთან დაკავშირებით, თქვენს მომავალთან დაკავშირებით. კი ბატონო, ეს კოშკი იყო აუცილებელი, ანუ აი ეს განსაცდელი, რაც მოხდა ან მოხდება თქვენ ცხოვრებაში, ძალიან ძალიან აუცილებელი და გარდაუვალი რამეა. რატომ? იმიტომ რომ ახალი ვარიანტით უნდა ჩაანაცვლოთ ის ძველი ვარიანტები, რომელმაც მიგიყვანათ აი ამ განსაცდელამდე, ხო ხვდებით? ეს კოშკი ერთგვარი გამწმენდია იმ სიტუაციისა, რაც დაგიგროვდათ წლების მანძილზე, რაც მოგიტანათ კონკრეტულმა ადამიანმა და აი ამ ადამიანის მიერ შექმნილმა სიტუაციამ. აი ნახეთ, ეს ასუფთავებს თქვენს ბედის ხაზს კარმულ დონეზე. შვენიერი. აქ რაც შეეხება ეს ზეციური მფარველ ძალებს, აბა ნახოთ, როგორ გაძლიერებენ ზეციური მფარველი ძალები თქვენ. საქმე იმაშია, რომ აქ ის უარყოფითი ძალები, რომლებიც წარმოქმნიან აი ამ განსაცდელს, უკვე დასუსტებულები ჩანან. დასუსტება ეს უარყოფითი ძალები და აქ გამოიმარჯვებს უფრო ნათელი ძალები. თქვენი მფარველი ანგელოზი თავის სარქმელს იტყვის და აგრეთვე მინდა გითხრათ, რომ კარგი იქნებოდა, რომ ხშირად გახსენდებოდეთ სამყარო, კოსმოსი, ზეციური ძალები, ღვთისმადლი და ასე შემდეგ. კარგი იქნებოდა, რომ მადლობა ხშირად უთხრათ ხოლმე ზეციურ ძალებს, უფალს, ღმერთს, როგორც გნებავთ, ისე მიმართეთ. თუგინად სამყარო, თუგინად მამა ზეციერი, თუგინად უფალი, თუგინად იესო ქრისტე, თქვენ როგორც გნებავთ, ოღონდ სამყარომ დაგინახოთ თქვენ, რომ თქვენ გახსოვთ კოსმოსი,
სამყარო, ის ზეციური უხილავი ძალები, რომლის გარეშეც ერთი წამითაც არ შეგვეძლებოდა ჩვენ არც ლაპარაკი, არც არსებობა და არც არაფერი. რამდენადაც ეს არის ღვთის მადლი, რომელიც გვაძლევს ჩვენ აი ამ ენერგიას, რასაც გვაძლევს, რაც არის მოძრაობა, სიცოცხლის უნარი, რწმენა, იმედი და ასე შემდეგ. აბა შემდეგ ვნახოთ ერთი. როგორ ხედავთ, მე აქ მინდა ეხლა დავიხმარო ორაკული. როგორც გითხარით, ეს ორაკულიც იგივე ავტორისა, პატრიკ ვალენსას რედაქტორობი თუ მისი ნახატებია. კი, ბატონო. მაგრამ ეს საბედნიეროდ ეს ყველაფერი უკვე გადავიდა წარსულში. წარსულში. და იცით როგორი განსაცდელი იყო, რომ აი იმაზე არც უნდა იფიქროთ, აღარ უნდა გაიფიქროთ იმაზე. Всё, მორჩა, წარსულია ეს. და საერთოდ თუნდაც ესეთი განსაცდელი არ იყოს, რა წარსულია იმაზე, ნუ აღარ ფიქრობთ რა. იფიქრეთ მომავალზე. თანაც როგორ მომავალზე, იცით, პოზიტიურ, ლამაზ, ფერად მომავალზე იფიქრეთ რა. აი ხვალინდელ დღეზე იფიქრეთ, თქვენ ამ ფიქრებით ხართ, ასე ვთქვათ, სცენარისტი ერთგვარი, რომელიც ადამიანი, რომელიც გეგმავს ხვალინდელ დღეს, თავისი პოზიტივით, თავისი სიხარულით. ჩვენი განწყობი, თქვენი განწყობით იზიდავთ იგივე სიტუაციას, როგორც ხართ განწყობილი. ხართ დაღურემილი, მოღუშული, ასეთივე თვალით უყურებთ სამყაროს და ასეთივე რაღაცები ხდება თქვენ ცხოვრებაში. ხართ პოზიტიური, საქმიანი, შემოქმედებიანი, შემოქმედებით უნარიანი, ასეთივე რამეებიც ხდებათ. უფრო რწმენით ხართ, უფრო კრეატიული ხართ ასეთ შემთხვევაში, უფრო იმედიანი და გეგმავთ რაღაცეებს, ფიქრობთ პროფესიონალურ ზრდაზე, შემოქმედებითად იზრდებით და ასე შემდეგ. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს განწყობას. ძალიან. მოდით ნახოთ ეხლა თქვენ როგორ ხედავთ, აი ეხლა. ეხლა როგორ ხედავთ, ნახოთ. ეხლა როგორ ხედავთ, ჩემო კარგებო, ჩემო ძვირფასებო, როგორ მინდათ რომ ყველანი იყოთ კარგად, რომ არ გჭირდებოდეთ ტარო. არ გჭირდებოდეთ ტაროს ყურება, ტაროს რჩევები, აი ისე უნდა იყოთ ყველანი. ნახოთ, ეხლა როგორ ხედავთ თქვენ ტარო, ნახოთ. აქ ჩანს მზე. მზე ეს არის ყველაზე ისეთი ბედნიერი არგანი. და იცით რა არის, აი ძალიან დიდი დოზირებით რომ შემოდის თქვენში დიდი სიხარული. სამყაროს უყვარ ზომიერება, ეს ხო ვიცით ჩვენ. როცა ადამიანი ძალიან გახარებულია, იქვე ზინავს დემონსაც, ხო? ეს ხო გახსოვთ ეს პრინციპი. ამიტომ ყოველთვის ეცადეთ რომ ზომიერება დაიჭიროთ თქვენს ემოციებშიც, თქვენს სიხარულშიც. აქ ჩანს მზე. დიდი ბედნიერება მოდის, მაგრამ წყალქვეშა დინებებიც რომ არის, წყალქვეშა დინებები, რომლებიც ამ დროს იღვიძებს და ხედავს რომ თქვენ ხართ ბედნიერი და იმ წუთში ფიქრობს რომ მოდი ახლა ამას ვუჩვენებს ეირს, გესმით? აი ამ შემთხვევაში უნდა იყოთ ფხიზლად, რომ თქვენ შეინარჩუნოთ თქვენი გონიერები, თქვენი ჭკუით ეს ბედნიერება. ეხლა წყალქვეშა დინებებში მოიაზრება მართლა რქებიანი და ჩლიქებიანი კაცი კი არა, არამედ შურიანი, მოშურნე ადამიანები. ილაპარაკეთ ცოტა. თქვენი ბედნიერება იყოს თქვენთვის და მიიღეთ ის როგორც ღვთისმადლი. ნუ გააბაზრებთ ამას თქვენს სადაქალოში, თქვენს საძმაკაცოში. ნუ გააბაზრებთ, ბევრს ნუ ეტყვით, იმიტომ რომ ეს არის თქვენი კუთვნილება. ეს შეიგნეთ. რა ბედნიერებაც მოდის, ეს დაუშვა სამყარომ და მოდის, თქვენთვის მოდის და არა სხვებისთვის მოდის. მაგრამ იმ დროს, როცა თქვენ ამას ყველას უყვებით, აი ეს ენერგია ნაწილდება და სუსტდება ის თქვენი ბედნიერება და თქვენ ქრჩებათ საბოლოოდ რა? საბოლოოდ ქრჩებათ განსაცდელი. იმიტომ რომ აი ეს ადამიანები, ვინ როგორ მოგისმენთ, ზოგი როგორ მოგისმენთ, ზოგი შურიანია, ზოგი ის არის, ზოგი ეს არის.
ამიტომ აფუჭებენ რა ამ ბედნიერ რაღაც ინფორმაციას აფუჭებენ, აი რაღაც ვიღაცების ენერგიები. და ამიტომ გეუბნებით, რომ თქვენს ბედნიერებაზე ისაუბრეთ ძალიან ცოტა. რაც შეეხება ახლა კვერთხების რაინს, რომ მეც აქ ჩანს, ამ კვერთხების რაინთან, ნუ თქვენ შეგიძლიათ მიიღოთ ეს კვერთხების რაინდი ისეთი, როგორიც არის. კვერთხების რაინდია უნდა სექსი და უნდა თქვენთან ინტიმური ურთიერთობა, სხვა რაინდომება ხო კვერთხების არის. და შეიძლება მეორე ვარიანტიც იყოს კიდევ. ცეცხლოვანი, აი ესეთი სურვილებით ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, რაღაცა ულტიმატუმით, რაღაცა სურვილით, ყოველ შემთხვევაში ცეცხლოვანი სურვილია, გესმით? ეს შეიძლება იყოს ფინანსების მიმართ სურვილი, ეს შეიძლება იყოს ხორციელის სურვილი, შეიძლება იყოს სამსახურის სურვილი, შეიძლება იყოს თქვენთან ერთად რაღაცა საქმის კეთების, მოგეთ გადაჭარბებული რაღაცა სურვილი, ამბიციური ადამიანი. თქვენ გინდათ მიიღებთ ამ ადამიანს, გინდათ არა. აბა ვნახოთ ერთი რას გირჩევთ აქ ორაკული. რამდენად უნდა მიიღოთ, რამდენად ღირს, რომ აი ესეთი ადამიანი, რომელიც ასე ვთქვათ, გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში ასეთი სურვილებით და როგორ უნდა მიხვდეთ, იცით, რომ მოგეტმასნებათ და რო აღარ უნდა თქვენგან გასვლა, უნდა იფიქროთ, რომ ეს არის ის, რაზედაც ვსაუბრობთ. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად ღირს ამ ადამიანის შემოსვლა თქვენს, შემოშვება, უფრო სწორად, შემოშვება თქვენ ცხოვრებაში. შემოშვება თქვენ ცხოვრებაში, ნახოთ. არა. არა, აქ ამოვიდა ქალბატონი. სავარაუდოდ ეს არის უფრო მამაკაცის საყვარლის სტატუსი. აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, რომ შეიძლება უახლოეს მომავალში ან უკვე ხართ ამ მამაკაცის გრძნობების ტყვეობაში. ეს პიროვნება სხვათაშორის ძალიან კარგად შეუძლია ამ პიროვნებას, რომ შეაყვაროს ქალბატონს თავი. და სულ გეუბნებით იმას, რომ ბოლომდე არ გადაეშვათ თავით აი ამ სიყვარულში, სიყვარულის მორევში. რატომ? იმიტომ რომ თქვენ უკვე ვეღარ ამჩნევთ მერე მინუსებს, მთლიანად ხართ დამოკიდებული ამაზე და რა გამოდის, რომ თქვენ ხართ იმ წუთში დემონის ზეგავლენის ქვეშ. დემონის ზეგავლენის ქვეშ და დემონის ზეგავლენის ქვეშ, რომ ადამიანი მოექცევა, არიცით, რომ იმას გაუჭირდება მე ამ დემონისგან განთავისუფლება. დემონი რისია? რომ მან რაც შეიძლება ჩაიბღაუჭოს მსხვერპლი, ჩააბღაუჭოს და დააღუპოს მისი სული, ხო? ამიტომ თქვენ უნდა ეცადოთ, რომ არ დააღუპინოთ არავის თქვენი სული. ზომიერების ფარგლებში გიყვარდეთ, მაგრამ მთლიანად თავით ნუ გადაეშვებით. აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი, რომელიც აი ამ სიყვარულის ქსელშია გაბმული და თქვენი სურვილი თუ იქნება, რა თქმა უნდა, განთავისუფლდებით, მაგრამ იქნება? უნდა მოისურვოთ თქვენ, რომ განთავისუფლდეთ აი ამ სურვილისგან. ზომიერების ფარგლებში უნდა იყოთ. ზომიერება შემოკარგებოთ. მოდით ახლა შევეკითხოთ თქვენ, ვისაც გაქვთ ეს პრობლემა, თუ რა მოდის თქვენკენ მომავლიდან, ბედის ხაზზე. რა მოდის, ნახოთ. განთავისუფლება აი ამ რაღაცა რომანტიული გიჟური გრძნობებისგან, ნახოთ, შევეკითხოთ. მაგი. აქ ამოვიდა მაგი, კი ბატონო. მთლიანად ალქიმიაზე აგებული ეს კარტი. პიროვნება, რომელსაც აინტერესებს ფინანსები, მონეტები, ფული, კეთილდღეობა, სიამოვნება. აქ ჩანხართ თქვენ, როგორც თასების დედოფალი, გრძნობებით შეპყრობილი ქალი. აგრეთვე აქ არის ათიანის კვერთხები, რაღაცას ცდილობთ თქვენ, თითქოს უკვე აცნობიერებთ, რომ რაღაცა ისეთი ძალიან ისეთი გრძნობების ტყვეობაში იმყოფებით და ცდილობთ, რომ განთავისუფლდეთ, მაგრამ ძნელია. ცდილობა რომ არის, ეს უკვე კარგია, მაგრამ ნახეთ, ათიანის კვერთხები, თქვენ ებრძვით ამას. ნუ ენერგიების ხარჯვასთან არის დაკავშირებული. შეიძლება ითქვას, რომ ბუზებივით გესევიან, ქალბატონო, მამაკაცები. ბუზებივით, რასაც ქვია. რაინდის თასები, პაჟის თასები და თქვენი ფიქრები ჩანს. თქვენი ფიქრები, თუ როგორ დაახციოთ ამ სიტუაციას თავი. რომელი აირჩიოთ, რომელია თქვენი ერთგული, რომელია თქვენი გამაბედნიერებელი საბოლოოდ. ის, ის, ის თუ ის.
აქ ჩანს ცხრიანის კვერთხებიც, ეს არის სიტუაცია, რომელზედაც ფიქრობ, რომელიც არის გამოუვალი მდგომარეობა, რაღაც ესეთი ფიქრობ, თავად კი ებული ხართ, რა ვქნა, როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო. აბა ვნახოთ ერთი, რას გირჩევთ თქვენ, ტარო, რას გირჩევთ, სამყაროს რჩევა, სამყარო გირჩევთ თქვენ, ქვეცნობიერად ტაროს საშუალებით, ხო? აბა ვნახოთ ერთი, რას გირჩევთ. ხო, აი ზუსტად ესეთი გამოუვალი სიტუაცია გაქვთ, რომ ფიქრობთ, როგორ მოვიქცე, როგორ მოვიქცე, როგორ მოვიქცე. თქვენ გადაგარჩენთ იცით ვინ? მონეტების მეფე. თქვენ გადაგარჩენთ მონეტების მეფე. ეს არის სერიოზული პიროვნება, რომელიც რაღაცნაირად აი გზნობებით გას თქვენს მიმართ, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი მამა იქნება თქვენი შვილებისთვის. და ექვსიანის კვერთხები. კი ბატონო, ეს უკვე ძალიან კარგია. ეს არის ტრიუმფალური სვლა. გამარჯვება საკუთარ თავზე. მშვენიერი. გამარჯვება საკუთარ თავზე. და გამოსვლა ამ სიტუაციიდან. კი ბატონო, გამოხვალ თქვენ ამ სიტუაციიდან. აი ეს პიროვნება დაგიდგებათ გვერდით. მონეტების მეფე. და ვნახოთ ერთი ეს მონეტების მეფე თქვენ როგორ გაგაბედნიერებთ, ასე ვთქვათ, საუბრობთ მოახლოვებულ რაღაცა ბედნიერებაზე, თუ რაღაცა ბედისხაზე, რაც წერია, ხო? ესე იგი, განვიხილეთ ეს სიტუაცია და ეს უკვე ბოლო შეკითხვა. როგორ გხედავთ, როგორ გაგაბედნიერებთ თქვენ ეს მონეტების მეფე? ნახოთ, სად არის აი ეს. რამდენად სერიოზული იქნება ამასთან ურთიერთობა? კი ბატონო, ერთი შეხედვით ძალიან კარგად ჩანს ახლა მიღმა ამის სიღრმეებში რა ხდება. Ну, ეს უკვე ძალიან შორს წაგვიყვანს, მაგრამ თვითონ ეს პიროვნება ჩანს წესიერი ადამიანი, რომელიც გვერდით დაგიდგებათ, კი ბატონო. და ну, ექნება რაღაცა თავისი მინუსებიც, მაგრამ ასატანია ახლა მინუსების გარეშე რომელი ვართ? მე თქვენ თუ ვინმე არსებობს მინუსების გარეშე? Ну, ეს არის ასატანი მინუსი, რაც სავარია თქვენ კარგად იგრძნობთ თავს. ასატანია ეს ყველაფერი, მისი რაღაცა თავისებური ხასიათები გამოჩნდა. აბა ვნახოთ, ძირითადად მისი ხასიათი, რომელიც შეიძლება გაღიზიანებდეთ, ნახოთ. თქვენი მფარველი ანგელოზი ისე ყავთ. თქვენი მფარველი ანგელოზი გიცავთ ყველანაირი ენერგეტიკული, ასე ნეგატიური ძალებისაგან და დასუსტებულია ოროტი ძალები თქვენთან მიმართებაში და ეს უკვე ძალიან კარგია. აი დემონი, დასუსტებულია დემონი, ძალა გამოცლილია და თქვენ ჩანხართ აი ესე გაძლიერებული მფარველი ანგელოზის ზეგავლენის ქვეშ. არველი ანგელოზი, რომელიც გიცავთ ნებისმიერ სიტუაციაში. მოკლედ, დიდი მადლობა ჩემო მეგობრებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, რომ მომისმინეთ, რომ მიყურეთ, ჩვენ ვისაუბრეთ თქვენს ბედის ხაზზე, რა მოდის. აი ამასთან დაკავშირებით ვისაუბრეთ. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება ვიდეოს ქვემოთ, დალაიქეთ, მოიწონეთ. თითოეული თქვენი მოწონება არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურობათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავდგათ დროს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. 599-577-343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ და იქვე გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მოკლედ, ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმშეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. ხო, ეს გაჩვენეთ, იმიტომ რომ როგორც აი ამისი პირველი კარტი. აი ესე გამოიყურება, ესეთი სტილის არის ეს. პატრიკ ვალენსას ტარო. აი ესე, დროებით დაგემშვიდობებით ჩემო მეგობრებო, მომავალ შეხვედრამდე.